დღეს 29 ოქტომბერს რიგით მეოთხე სოლაფორუმი დაიწყო, რომელსაც სააკაშვილის საპრეზიდენტო ბიბლიოთეკა მასპინძლობს. შეგახსენებთ, რომ ფორუმი 2017 წელს დაარსდა ევანგელისტური თეოლოგიური იდენტობის გასაზრებლად და წარმოსაჩენად. ფორუმის მიმდინარეობისას მთავარი სასაუბრო თემა იქნება ურთიერთობები ევანგელისტურ ეკლესიებსა და სხვადასხვა კონფესიებს შორის. Solaforumis mizania evangelur kristianebs mistses sashvaleba rom shevidnen dialogshi svadesva konfesiis zarmomadgendebtan aseve kheli sheuqqos regionshi teologiur ganatlebas aseve chveni mizania kheli sheuqqot გამომცემლობით საქმიანობას, იმისთვის რომ ევანგელურ სამყაროს ჰქონდეს საშუალება თავისი მემკვიდრეობა დატოვოს და ასე ვთქვათ, მივცეთ საშუალება ევანგელურ სამყაროს, რომ სამეცნიერო სამყაროში აქტიურად ჩაებნენ. Solaforumi ტარდება უკვე მეოთხე წელია და მე ყოველ წელს ვიღებ მონაწილეობას. Რომ ძალიან აქტუალური თემების შესახებ არის მსჯელობა აქ და საინტერესო მოხსენებებია და ეს არის კიდევაც ის მნიშვნელოვანი რომ სხვადასხვა ეკლესიები იღებენ მონაწილეობას ამ ფორუმში. ეს არის ნამდვილი იმის გამოხატება რომ ჩვენ ერთიანი ვართ მრავალფეროვნებაში. Თემა არის ძალიან მნიშვნელოვანი რომელიც არის ერთობასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ერთობა არის ძალიან მნიშვნელოვანი არა მარტო ეკლესიებს შორის, არამედ ერთობა არის მნიშვნელოვანი ჩვენს ქვეყანაში და ჩვენი ქვეყნისთვის, ვინაიდან თუ ერთობა და მშვიდობა არ იქნება, მაშინ ქვეყანას მომავალი არ იქნება.